ნაშუადღევს ვინც ახლა შემოგვიერთდით, ჩვენ ვაგრძელებთ საინტერესო თემით. ჩვენ რომ გლობალური ტექნოლოგიების ეპოქაში ვცხოვრობთ და ნელ-ნელა რეალობას ვირტუალური სამყარო გვინაცვლებს, ამაში ალბათ დამეთანხმებით. აქტიური ფიზიკური ცხოვრების წესი მჯდომარემ შეცვალა. ამან კი შედეგი უკვე გამოიღო. ფიზიკური ინერტულობა, უმოძრაობა მსოფლიოში სიკვდილის გამომწვევი მეოთხე რისკ ფაქტორი გახდა. რამდენად აქტუალურია ფიზიკური ინერტულობა საქართველოში? ამ პრობლემის და მისი მოგვარების შესაძლებლობის შესახებ ჩვენი სტუმრები მოგვიყვებიან. მამუკა ხანთიძე, ქართული ტრადიციული თამაშობებისა და სპორტის ასოციაციის ხელმძღვანელი და ლელა კვაჭანტირაძე, დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ჯანმრთელობის ხელშეწყობის სამმართველოს უფროსი. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ და საკმაოდ აქტუალურ და მნიშვნელოვან თემაზე უნდა ვილაპარაკოთ. როგორც ვიცით, მიმდინარე წელს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ ესეთი გეგმა 4 პუნქტიანი და 20 საფეხურიანი გეგმა შემოგთავაზა. აი ძალიან მოკლედ თუ შეიძლება გვითხრათ, რა არის ეს გეგმა, რას გულისხმობს და რატომ დადგა საჭიროება რომ ამ ხელა ორგანიზაცია ასეთ რეკომენდაციებს გვთავაზობს? დიდი მადლობა მოწვევისთვის. უპირველეს ყოვლისა, ფიზიკური ინერტულობა, დაბალი ფიზიკური აქტივობა, როგორც თქვენ ბრძანეთ, არის გლობალური პრობლემა თანამედროვე მსოფლიოში და ამ მხრივ საქართველოც სამწუხაროდ თუმცა არ გვეგონა რომ საქართველოში მსგავსი სტატისტიკა იქნება. ამაზე აუცილებლად ვილაპარაკოთ სტატისტიკაზე ღრმად, იმიტომ რომ და არსებობს ქცევითი რისკის ფაქტორები, ძირითადი ქცევითი რისკის ფაქტორები, რომელიც მეტწილად განსაზღვრავს ჩვენს ჯანმრთელობას და ერთ-ერთი სწორედ არის ფიზიკური აქტივობა. ფიზიკური ინერტულობა, თამბაქოს მოხმარება, ალკოჰოლის მოხმარება, არაჯანსაღი კვება და ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემით მეოთხე ესეთი რისკის ფაქტორი არის სწორედ ფიზიკური აქტივობა და რომელთანაც დაკავშირებულია გლობალურად სიკვდილობის 6% და ერთი შეხედვით თითქოს უწყინარ, ასე ვთქვათ, ქცევას, ხო, ფიზიკურად არააქტიური ცხოვრების წესს, რომელიც გახდა ჩვენი ცხოვრების ძირითადი წესი, ასე ვთქვათ. დიახ, ბევრი ქრონიკული დაავადებების გამოწვევა შეუძლია, არის ბევრი დაავადების, არაგადამტები დაავადებების გამოწვევი რისკის ფაქტორი. მათ შორის გულსისხლთა დაავადებები, დიაბეტი, კორონარული და ძუძუს კიბოს რისკის ფაქტორი. და სწორედ ამიტომ დადგა სწორედ საჭიროება, რომ შემოშავდეს გლობალური სტრატეგია ჯანმრთელობის ხელშეწყობის გაუმჯობესების მიზნით. დასრულეთ გნებათ. არა, და ეს არის განკუთვნილი არის რამდენიმე კატეგორია, ასეთი ასაკობრივი ჯგუფისთვის, თქვათ 5-დან 17 წლამდე ასაკობრივი ჯგუფისთვის, 17-დან 64 წლამდე ასაკობრივი ჯგუფისთვის და 64 წელს ზემოთ ასაკობრივი ჯგუფისთვის. სამწუხაროდ არის ესეთი მითი, რომ ფიზიკური აქტივობა არის აუცილებლად სპორტი და პროფესიონალური სპორტი, სიამოვნებაში ასე არ არის ნებისმიერ ადამიანს. სიარული, საკამარისი. მეც რა მაინტერესებს ძალიან ალბათ ჩემს აკვირდებით, ჩვენი ბავშვობა ისეთი აქტიური იყო, ჩვენ ვთამაშობდით ეზოში, დასასვენებლად გვიშვებდნენ სოფელში და იქ მთელი დღე ფეხით დავრბოდით. ახლა რასაც ვუყურებ, ბავშვები არ არიან ისეთი აქტიურები, არ არის ეზო ყოველ შემთხვევაში. სკოლაში ფეხით არავინ არ მიდის, ყველა საკითხავს ავტობუსზე. ძალიან შეიცვალა და მე მგონია, რომ კი გასაგებია, რომ დასრულებზე ცუდად აისახება, მაგრამ როგორ აისახება პატარა ბავშვებზე? აი 5 წლიდან 5 წლის ასაკის ბავშვებზე ძალიან და დაავადებების განვითარებას უწყობს ხელს. დიახ, რასაკვირველია ფიზიკური აქტიურობა, რეგულარული ფიზიკური აქტიურობა, რასაკვირველია ძალიან ეხმარება ბავშვებს გონებრივ განვითარებაში, ფსიქიკურ ემოციურ განვითარებაში, სწავლის, ასე ვთქვათ, აკადემიურ მოსწრებაში და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ბავშვებშიც შეიძლება იყოს, ვთქვათ, სიმსუქნის, ჭარბწვენიანობის განვითარების მიზეზად შეიძლება იქცეს და ასე შემდეგ. ამიტომ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციით, სწორედ ამ ასაკობრივ ჯგუფში ბავშვები ყოველდღიურად უნდა იყვნენ დაკავებულები დღეში 60 წუთი, ანუ 1 საათი დაახლოებით საშუალო ინტენსივობიდან მაღალი ფიზიკური ინტენსივობის აქტივობებით. ანუ რას გულისხმობს ახლა ეს საშუალო ფიზიკური აქტივობა? ანუ სიარული შედის ამაში? დიახ, სიარული შეიძლება სწრაფი სიარული, ძუნძული, ველოსიპედით სეირნობა, ფეხით სეირნობა, შეიძლება
რომ იყოს ცეკვა უკაცრავად ცურვა უკვე ინტენსიური დატვირთვა. აი დამეთანხმებით ალბათ რომ ამას ხელი შეუწყოს მხოლოდ მშობელმა წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ბავშვი მისი ცხოვრების დიდ ნაწილს ატარებს სკოლაში, შემდეგ სახლში ბრუნდება, სამეცადინო აქვს, ან გარეთ ეზოში გასვლა უნდა და ინფრასტრუქტურა არ არის ამისთვის სათანადო. ხომ არ ფიქრობთ რომ აქ მშობელიც სკოლას და სახელმწიფოც უნდა იყოს ჩართული იმაში, რომ აი ეს რეკომენდაციები, რომელსაც გვთავაზობს სოფლიო ჯანდაცვა შევასრულოთ. აი თქვენ რას იყოთ ბატონო მამუკა, ამ მხრივ რა მდგომარეობაა და სწორია თუ არა ჩემი მოსაზრება, იმხობით რომ სამი ვერგოლია გაერთიანებული. აუცილებლად ბუნებრივია ეს ასე უნდა იყოს, გეთანხმებით აბსოლუტურად და ჩვენი ასოციაცია ეს სპორტის ტრადიციული სახეობების და თამაშების ერთ-ერთი პირველი იყო, რომელიც ამ პრობლემას გამოეხმაურა და ჩვენ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი საქმე გავაკეთეთ შექმნით ჩვენი სპეციალისტებმა შექმნეს სახელმძღვანელო სკოლის ფიზკულტურის მასწავლებლებისთვის პირველიდან მე-6 კლასამდე და თავიდან ბოლომდე ეს აგებულია როგორც თანამედროვე მოთხოვნებზე ჯანდაცვის ორგანიზაციების, სოფლიო ორგანიზაციების, ასევე ქართულ ტრადიციებზე. აღვადგინეთ 30-მდე ტრადიციული ქართული თამაში, რომელიც ამ გაკვეთილებს, ფიზკულტურის გაკვეთილებს, რომელიც როგორც ვიცით, უბრალოდ არ ტარდება, ან ძალიან უინტერესოა, ხდის ძალიან საინტერესოს. გახსოვთ შარშანაც ვიყავი ამ ეთერში და ძალიან ყველა სკოლაში სადაც ჩვენ ჩავატარეთ ეს მასტერ-კლასები ამ მასწავლებლებისთვის რომ ეს როგორ ადაპტირდება ბავშვები აქტუალებას ვერ მალავდნენ. ანუ იმათთვის ეს არის ძალიან საინტერესო. ეს ჩვენი ქართული ტრადიციული თამაშებიც არ არის მხოლოდ ფიზიკური აქტივობაზე ადაპტირებული, ანუ ისინი არის გონებრივზე, სისხარტეზე, გადაწყვეტილების მიღების სისწრაფეზე, იმიტომ ეს ბუნებრივია, შემდეგ საბრძოლო ხელოვნებებში გადადიოდა ყველაფერი და ასე შემდეგ და ეს პირველი ნაბიჯი იყო. ეხლა ამ წუთას ჩვენი ასოციაციის ფარგლებში ასევე ფუნქციონირებს გარისობა, ესეც ძველი ქართული ტრადიციული სიტყვა და ტრადიციულ რაღაც სისტემას აღნიშნავს, ეს არის ლაშქრობის ესე იგი საბავშვო ლაშქრობების ფედერაცია ჩვენთან და შაბათ-კვირას გაყვავს ბავშვები ფეხით ახლო ლოკაციებზე ხო ტერიტორიებზე ვასწავლით იქ ცეცხლის დანთებას, ორიენტაციას ადგილზე, ვარსკვლავებით გზების ორიენტაციას. მოკლედ ყველაფერს იმას ასე ჩვენი წინაპრები ფლობდნენ და აქტიურად იყენებდნენ თავიანთ ნებისმიერ და რა ასაკის ბავშვები შეიძლება კი 9-10 წლიდან ფაქტიურად შეგვიძლია იმ დამოუკიდებლად ორი სერიოზული ძალიან მაღალი კვალიფიკაციის ინსტრუქტორი დაყვება მათ ამ ყველაფერს ასწავლის პირველი დახმარების აღმოჩენას აი ყველაფერს რაც შემდეგ ეს რა ერთგვარად ამერიკაში რომ არის ბოისკაუტები საქართველოსაც არსებობს მე იმ ორგანიზაციასაც მაქვს შეხება ერთ-ერთი პირველი დამფუძნებელი ვარ საქართველოს სკაუტური მოძრაობის ორგანიზაცია ისინიც ძალიან აქტიური ისიც ძალიან კარგი არის ამ უნარების განვითარებისთვის რა თქმა უნდა ცოტა უფრო მოზარდებისთვის გვაქვს არის ასოციაცია ლარკის ასოციაცია ასე ქვია ეს არის ადამიანები რომლებიც იკრიბებიან ლისის ტბაზე არის გაგონენ გავთვალე და როლურ თამაშებს დგავენ თავიანთი გაფორმებით, ფორმებით და ერთობიან და ესეც ჯანსაღი ცხოვრების ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ცხოვრება და არა გაჯეტებში რომ ცხოვრობთ ვირტუალურ აი ზუსტად იცით ეს როგორ არის ეს როლური თამაშები ცოცხალი შესრულებით რასაც ლარპი აკეთებს ეს არის კომპიუტერული თამაშების გადმოტანა რეალობაში რა დაგდგა კომპიუტერული თამაშები პირდაპირ იქ ანსახიერებენ და შაბათ-კვირას აი ერთობიან სუფთაჰაერზე კომუნიკაცია აქვს ფიზიკური დატვირთვაც აქვს ემოციური გაცვლაც არის და არა მარტო ცალმხრივად კომპიუტერში ყურება უკაცრავდნენ არა, რასამ, ერთია ჩვენი შტაბ-ჭრილებები და ნუ რა თქმა უნდა ჩვენ შვილები გვყავს და ჩვენც ვიცით ბაღში როგორ ატარებენ ისინი დროს სკოლაში როგორ ატარებენ, თუმცა მეორეა ის რომ დაავადებათა ეროვნული ცენტრი ყოველთვის ატარებს კვლევებს სხვადასხვა ორგანიზაციებთან ერთად და ამ შემთხვევაში ახლაც ფიზიკური ინერტულობასთან დაკავშირებით საკმაოდ მნიშვნელოვანი კვლევა ჩატარდა. აი მე მაინტერესებს ამ კვლევის საფუძველზე შეგვიძლია ვთქვა თუ არა რომ ქართველები ესეთი ზარმაციერი ვართ თუ აქტიურიერი ვართ აი რა შედეგი დაიდო ამ კვლევის რამდენიმე კვლევა ჩატარდა ამ რასაც ჩვენ ვსაუბრობთ ქცევითი რისკის ფაქტორების შეფასებაზე და აგრეთვე ბიოლოგიური რისკის ფაქტორების შეფასების მიზნით განსაკუთრებით აღსანიშნავია 2016 წელს ჩატარდა არაგადამდებელ დაავადებათა რისკის ფაქტორების კვლევა ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაციის მეთოდოლოგიით და ძალიან ეს იყო 18-დან 68 წლამდე ასაკის პოპულაციაში და სამწუხაროდ კვლევამ აჩვენა რომ 17% მოსახლეობის
არის ფიზიკურად არააქტიური, ნაკლებად აქტიური, 80% არ არის რეგულარულად ინტენსიურად ფიზიკურად დატვირთული, შედარებით ისეთი ფიზიკურად აქტიური აღმოჩნდნენ მამაკაცები 18-დან 29 წლის ასაკამდე და სამწუხაროდ კვლევაში რაც გამოვლინდა ეს იყო ძალიან მაღალია ჭარბწონიანობის პრობლემა 64% გამოკითხულდა 64%-ს აღმოაჩნდა აქვს ჭარბი წონა და 33% სიმსუქნე რაც უპირველეს ყოვლისა დაკავშირებულია სწორედ აი ამ არაჯანსაღი ცხოვრების წესთან და აი ფიზიკურ ინერტულობასთან და საინტერესო ჩვენთვის აი ამ კვლევის საფუძველზე ბავშვებში რა მდგომარეობა თუ შეგვიძლია დიახ ბავშვების შეკვლევა განისაზღვრა სხვა კვლევით ეს იყო სიმსუქნის და ჭარბწონიანობის პრევალენტობის კვლევა რომელიც ჩატარდა 7 წლის ასაკის ბავშვებში ასევე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მეთოდოლოგიით ეს იყო 2017 წელს და სხვათა შორის წელს ახლა უკვე დღე-დღეზე ასე ვთქვათ იწყება სავალე სამუშაოები და გადიან სკოლებში ბავშვების შესამოწმებლად ასე ვთქვათ და აი ამ კვლევამ 2017 წელს რომელიც ჩატარდა გამოავლინა რომ ბიჭების ესე იგი 7 წლის ასაკის ვაჟთა 22% მას აქვს ჭარბი წონა გოგონების 26% ჭარბი წონა ხოლო ვაჟთა 7% და გოგონათა 10% სიმსუქნე ანუ ესეც დაკავშირებულია ვთქვათ მთელ რიგ ხოლო სიმსუქნე velosakrovani დაავადებები ბავშვებში მე მგონი ერთი მთავარი პრობლემაა დიახ რასაკვირველია და ასევე აი ამ კვლევის ფარგლებში სხვათა შორის მშობლებსაც ჰქონდათ საშუალება რომ შეეფასებინათ თვითონ როგორ ხედავენ თავიანთი შვილის ქცევას, რამდენად აქტიურია ბავშვი, პასიურია და ასე შემდეგ. და აი ამ კვლევის მიხედვით ეს იყო წარმომადგენლობითი კვლევა და შეიძლება რასაკვირველია გავრცობა და ისე კი და მშობელთა შეფასება იყო ესეთი რომ 51% ბავშვების არის დაკავებული სხვადასხვა ფიზიკური აქტივობით, თქვათ ცეკვა, ცურვა და ასე შემდეგ. ეს იყო მშობლების ასე ვთქვათ შეფასება და 42% ბავშვებისა შაბათ-კვირას უთმობდნენ უფრო მეტ დროს მშობელთა შეფასებით, ასე ვთქვათ გაჯეტებს, კომპიუტერულ თამაშებს და ასე შემდეგ და დანარჩენ დღეებში უფრო მეტად სპორტს. ბატონ მამუკა, მხოლოდ ცეკვა, ცურვა, შაბათ-კვირას 1 საათით ვარჯიში ან ასეთი გართობა საკმარისია ბავშვის სწორი განვითარებისთვის, იმისთვის რომ მოგონი ბავშვობიდანვე უნდა დავიწყოთ ზრუნვა იმაზე რომ ადამიანი ჩამოყალიბდეს და მან იცოდეს ჯანსაღი ცხოვრების წესი. ანუ აქედანვე იწყება ამ ყველაფრის რა თქმა უნდა ბუნებრივია ჩვენ აი ბავშვობა გავიხსენეთ ხომ? ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ხა მიმართულებით ურბანული პრობლემაა. ძალიან ცოტა ეზოები, სადაც შეიძლება ბავშვი ჩავიდეს და ითამაშოს. უსაფრთხოდ ითამაშოს. ესეც ძალიან რთული მომენტია. ზოგადად კომპლექსური მიდგომა, რაც თქვენ აღნიშნეთ, ეს ძალიან აუცილებელია და მე ვფიქრობ, რომ დადგა საქართველოში რომ შეიქმნას რაღაც ან სახელმწიფო პროგრამა ან რაღაცა, რომელიც ამ მიმართულებით რაღაც სერიოზულ აი უფრო კონკრეტულად თქვენ ას შესთავაზებდით, რა უნდა გაკეთდეს? აუცილებლად უნდა გაკეთდეს პროგრამა, რომელიც აი ამ სამ კომპონენტს ოჯახი, სკოლა, სახელმწიფო ამ გაერთიანებს და სისტემურ ხაზიათს მისცემს. ამ პროგრამით უნდა მოხდეს ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ჯანდაცვა უნდა ჩაერთოს პირველ რიგში, იმიტომ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მე ჯანმრთელობაზე აისახება და არა მხოლოდ ფიზიკურზე, სხვადასხვა გონებრივზეც. სკოლებში ჩემს ბავშვობაში საკმაოდ მკაცრად ტარდებოდა ფიზკულტურის გაკვეთილები. ბოლო პერიოდში ეს ასე აღარ არის, რამდენადაც ვიცი. იქნებ სწორედ აი ამ ფიზკულტურის გაკვეთილების აღდგენა. აღონდ გაკვეთილი შეიძლება ცხრილში წერია და გათვალისწინებულია მსგავსი დისციპლინა, მაგრამ მასწავლებელი არც აქცევს ყურადღებას, ვინ ვარჯიშობს, ვინ არ ვარჯიშობს, ვინ ტელეფონშია და ასე შემდეგ. იქნებ ამის მკაცრი კონტროლი და ამის აღდგენა სკოლებში იყოს ერთგვარი საშუალება ამ პრობლემის მოგვარებისთვის. დიახ, რასაკვირველია, ფიზიკური აქტივობის პოპულარიზაცია და ზოგადად დანერგვა ქვეყანაში არის მულტისექტორული საკითხი, ეს არის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის საკითხი ფაქტურად და მხოლოდ ერთი სექტორის თემას და კომპეტენციას ცილდება და საჭიროა სხვადასხვა თქვათ იგივე განათლების სფერო ძალიან მნიშვნელოვანია, ხო ბავშვებს იყო ზოგადად ბავშვის აღზრდა და მისი ქცევების ჩამოყალიბება იზრდება დაბადებიდან, ხო და რაც უფრო მალე შევქმნით მას ამ ხელშემწყობ გარემოს, რაც უფრო მალე მივცემთ მას შესაბამის უნარებს, უმჯობესი იქნება თქვა იგივე სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში, სკოლებში აუცილებლად უნდა უფრო მეტად გაძლიერდეს ეს ფიზიკური აქტივობა და ზოგადად ჯანმრთელობის ხელშემწყობი საკითხებზე აქცენტირება. და სხვათა შორის დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი ახორციელებს ჯანმრთელობის ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამას, ბევრი კომპონენტისგან შედგება და ერთ-ერთი მიმართულება არის სწორედ ფიზიკური აქტივობის ხელშეწყობა, გვაქვს სხვადასხვა ტიპის
საინტერესო ესეთი მესიჯები აქვს, გაბედე და იყავი აქტიური, დაიბრუნე შენი ეზო. აი როგორ უნდა გავბედოთ და ვიყოთ აქტიურები, რა დავიბრუნოთ ჩვენი ეზო, რა სწორედ ეს გვინდა ჩვენ ამით თქვათ, რომ ეს არის რომ არ ველოდოთ აუცილებლად თქვათ ძვირადღირებულ ფიტნეს კლუბებში სიარულს, ასე თქვათ და ჩვენ შვილებთან ერთად შეიძლება მეტი დრო გავატაროთ ჩვენს ეზოებში. შესაძლებელია ყოველას არ აქვს ეს ეზო, მაგრამ შეიძლება სრული შემთხვევაში რაღაცის გამოძებნა, ხო, რაც შეიძლება მეტი დრო დავთმოთ, ვიყოთ ჩვენ შვილებთან ერთად და დაუბრუნოთ ბავშვებს სამწუხაროდ ეზოს დაბრუნება უკვე შეუძლებელია, რადგან ეზოს მაგივრად წინ ფაქტიურად კორპუსია, ფანჯარასთან კორპუსია. მადლობა უნდა ვთქვათ ალბათ ხელისუფლებებს ამის გამო, რომ აღარ დაგვიტოვეს სათამაშო სივრცე ეზოში. თუმცა ერთ კომპონენტს მინდა შევეხო, გამოვეხმაურო ზუსტად რომ ჩვენ რასაც ვცდილობთ ჩვენი ასოციაცია ეს არის რომ საინტერესო გავხაროთ ბავშვებისთვის თავი იყოს საინტერესო ბუნებრივია ბავშვი მიისწრაფ ფიზიკით სადაც უფრო აინტერესებს ამიტომ რომ ეს ძველი ტრადიციული თამაშები აღვადგინეთ და აი მართლა ძალიან საინტერესო თამაშებია ეხლა ევროპის კვირის სპორტის დღეები იყო და ეთნოგრაფიულ მუზეუმში გავმართეთ საჩვენებელი უნდა გენახოთ უცხოელები როგორ თამაშობდნენ როგორ უნდათ მონაწილეობას და სრულიად დასრული ადამიანები აი ქუდიტაციობა აი ციხის აღება ლახტი გაუგრებულები იყვნენ, აი ჩვეულებრივი ისინი, რომლებიც ნახეს, ახლა ისინი სიახლეებისადმი ყოველთვის ღიანი არიან, სამწუხაროდ ეს ქართულ მშობლებს სამწუხაროდ არ ახასიათებთ ხოლმე მსგავს რაღაცებში ჩართულობა და აქტიურობა, თუმცა არ ვიცი ხო, მაგრამ იმაზე მეტი სიამოვნება არ არის, რომ შენ შვილთან ერთად თამაშობ, იღებ მონაწილეობას მსგავს. გასართობ ცენტრში ჩემს შვილზე უკეთესად მე ვერთობი მერწმუნე. უფრო აქტიური ვარ ხანდახან. უცხოურ ორგანიზაციებთანაც კონტაქტი გვაქვს და იძე ამბობენ რომ ძალიან დიდრები ხართ ამით რომ ეს ყველაფერი გაქვს. ჩვენ ხა ფიზკულტურის მასწავლებლებს მივეცეთ ძალიან სერიოზული იარაღი რომ ბავშვებისთვის ეს ყველაფერი იყოს ძალიან საინტერესო. ფიზკულტურის გაკვეთილზე მიეხარებული და არ ფიქრობდნენ რომ აი უნდა გავერთოთ მაინც ან ვითამაშოთ რაღაც. ეს იარაღი აქვთ მათ ბუნებრივად და ჩვენ არ ვჩერდებით ამაზე. კიდე ერთ 70 თამაში გვაქვს ახლა რავი თუშეთშიც ვიყავით იქეთ კვლევა მიდის ვაწარმოებთ და ამ ყველაფერს ვაკეთებთ რომ ეს ყველაფერი გახდეს ბავშვებს ძალიან საინტერესო. მე მგონი ამ ყველაფერში ყველაზე ცუდ დროს მშობელი თამაშობს და იმისთვის რომ მშობელმა დაიბრუნოს ბავშვობა და მშობელმაც ხალისით აკეთოს ესეთი აქტიურობები აუცილებელია და აი ამისთვის როგორ ფიქრობთ რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ და აი თქვენც აკეთებთ ძალიან კარგ აქტიობებს თუმცა არ არის ინფორმაცია ნაკლებად მეტნაკლებად ვიცით ხოლმე რომ მსგავსი რაღაცები ტარდება აი რა შეიძლება ამ კუთხით რომ გაკეთდეს მე მეტად მოგვისმინონ ალბათ თქვენ არის ფიქრობთ ჩვენ ნაკლებად მივმართოთ თუმცა რამდენიმე პროექტი ნამდვილად მოგვეხმარა სახელმწიფო ქალაქის მერიაც სპორტის განათლების კულტურის სპორტის სამინისტროც და საკმაოდ ჩვენც რო ვანახეთ რომ ძალიან სერიოზულ რესურსებს ვფლობთ ინტელექტუალურ სამმართველობით ფიზიკუსაც ეხლა შემდეგი წლის აქტივობებზე მუშაობთ აქტიურად და ვფიქრობ რომ კიდევ უფრო საინტერესოს გავხდით ბევრ მიმართულებით მაგრამ აბსოლუტურად მართალია ბრძანდებით იმ აი ტრიადაში ასე რომ ვთქვათ ოჯახის ყველა მშობელი მე მგონი მაინც უმთავრესია. კი, სკოლას თავისი აქვს, უფრო ადმინისტრაციული რესურსია იქ შეიძლება ამის მოგვარება, მაგრამ მშობელი არის გადამწყვეტი ამ. კი, მაგრამ ხშირ შემთხვევაში თავად მშობელსაც არ აქვს ინფორმაცია, სათანადო ინფორმაცია, თუ რა უარყოფითი შედეგები შეიძლება გამოიღოს, ან მშობელი უბრალოდ თვლის, რომ აი რო გაიზრდება მე რაღაცას ივარჯიშებს, ან არც აქცევს საერთოდ ამას ყურადღებას. ალბათ უფრო სახელმწიფოსთვის უნდა გახდეს ეს პრიორიტეტული და დაიწყოს ძალიან დიდი საინფორმაციო კამპანია, უშუალოდ უარყოფით შედეგებზე ინფორმაციის მიწოდებით. კი ბატონო, სწორედ ამისკენ არის მოწოდებული ჩვენი პროგრამაც, ჯანმრთელობის ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამა, რომელიც ორიენტირებულია სწორედ მშობლების სხვადასხვა, ასე ვთქვათ, სამიზნე პოპულაციასთან მუშაობთ, ერთ-ერთი არის მშობლები და იმედი გვაქვს, რომ სახელმწიფოს ხელშეწყობით ასევე სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარებით, ასევე საგანმანათლებლო პროექტების განვითარებით პრობლემა მეტნაკლებად ჩვენ ძალიან ხშირად მოგისმენთ, იმიტომ რომ ნამდვილად გვჭირდება რეკომენდაცია. ვიზიარებ თქვენ მოსაზრებებს პირველ რიგში არა? ხო, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენ მშობლებიც ვართ, პირველ რიგში ვართ მშობლები და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი სისტემა, რადგან ახლა ვისაუბრეთ. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოხვედით და ვფიქრობ, გამოგვაფხიზლეთ, შეგვახსენეთ, დაგვაფიქრეთ და ერთობლივი ძალებით გავამჯობესებთ იმ კვლევებს, რაც 2017 წლებში დაიდო. დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ ჩვენი სტუმრები გახდნენ მამუკა ხანთიძე და ლელა კვაჭანტირაძე.
ძველ თბილისში ასკანის ქუჩაზე მე